საქართველოს ირიგაციისა და სადრენაჟო სისტემების განსავითარებლად საერთაშორისო განვითარების ასოციაციამ 50 მილიონი დოლარის კრედიტი გამოყოდა ფინანსების შესახებ. ხელშეკრულებას ხელი საქართველოს ფინანსთა მინისტრმა და მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა მოაწერეს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ირიგაციისა და დრენაჟის სისტემების მოდერნიზაცია, მათ შორის ქვემო სამგორის არხის, თბილისის, კუმისისა და ზედა რუხის არხის რეაბილიტაცია. პროექტი მიწისნაკვეთების რეგისტრაციის პროცედურების გაუმჯობესებასაც ითვალისწინებს. International Development Association. საერთაშორისო განვითარების ასოციაციის კრედიტი ყველაზე შეღავათიანია, რაც კი გამოყოფილია სახელმწიფოსთვის. ეს მნიშვნელოვანია, რადგან მოსახლეობის თითქმის ნახევარი სოფლად ცხოვრობს და სოფლის მეურნეობას მისდევს. ირიგაციის განვითარება ხელ შეუწყობს მოსავლიანობის გაზრდას, მიწის რეგისტრაციის შედეგად კი ფერმერებს მიწის გამოყენება შეეძლებათ გირაოს სახით და ფინანსების მისაღებად ან სესხის ასაღებად. გამართული საირიგაციო სისტემები და ეფექტური მიწის ბაზრის სისტემა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობაა სოფლის მეურნეობის მდგრადი განვითარებისთვის. ის პროექტი, რომელსაც დღეს მოეწერა ხელი, სწორედ ამ ორი კომპონენტის განვითარებას ითვალისწინებს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული პროექტები ხელშეუწყობს დარგის განვითარებას და მომავალში გვაგვექნება შესაძლებლობა წარმატებულად ითანამშრომლოთ სოფლიო ბანკთან. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა მიმართულებით, რომელიც შესაძლებლობას მისცემს მათ შორის საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს, უნებრივ ამ მიმართულებით, რასაც ქვია საშუალო სამეურნეო მიწის ნაკვეთების რეგისტრაცია მოწესრიგება მიმართულებით, რომ გაცილებით სრულყოს და მომდევნო პროგრესს შეუწყოს ხელი.